აუ, ყლეში კიდე ყველანი გადავიდეთ, ძმა. ანუ ესეთი ეგრე? უკვე მე ვიტყვი და ეს რა, ბიჭო? ჩემი კარგი ვეტყარი. მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის არხი კუნძი, ეს არის ოლეგი, ეს არის ნიკა, მე ვარ რეზი. ხო. დღეს არის ჩვენი პირველი ვიდეო, მივდივართ კოჯორში, უნდა გადავიღოთ ლავრენტი ბერიას სახლი. გავატაროთ რამდენიმე საათი და რამდენიმე ჩელენჯსაც შემოგთავაზებთ. ეხა გადაურეკავთ რამოდენიმე ადამიანს, იუთუბერებს, ადამიანებს. რომ დაგვაჩელენჯონ, ჩელენჯი შემოგთავაზონ და შესაძლებელი დაგვარად შევასრულოთ ეს ჩელენჯები. დანარჩენს კიდე გზაში და ადგილზე განახებთ. აი ეხა გადაურეკავთ აზაზელთან და რეკავთ. რაიმე ჩელენჯ შემოგთავაზებს და საინტერესო რას გვეტყვის. გამარჯობა აზო, როგორა ხარ? რა ვქნა ნიჩივო ძმა. მოკლედ. ვიდეოს ვიღებთ. მივდივართ კოჯორში, ბერიას სახლში. იმე ჩელენჯი რო შემოგთავაზო, რო გავაკეთოთ. კაროჩე, რა ქენით იცი? მაგ სახლს სხვენი აქვს? არ ვიცით. წესით უნდა კონდეს. არა რა, როგორც ვიცი. კაროჩე ესე ვქნათ რა, უმრავლესობამ გადაწყვიტე. ერთი ტიპი ვაფშე ფანრის გარეშე, ვაფშე გარეშე ძმა. ან სხვენში ადის 15-20 წუთით და თუ სხვენი არ აქვს, მაშინ პირველ გაგვწირა. გაგვწირა იმენა ძმა. ეგრე არ გიყვარვართო. კაი, მადლობა აზო და მადლობა ძალიან დიდი დიდი მადლობა ჩელენჯისთვის. გაიხარე. გაიხარე, კარგად. რევაზ, YouTube არხიდან გირეკავთ, ახალი არხია კუნძი. ვდივართ ლავრენტი ბერიას სახლში. და შენთან ვრეკავთ, რადგან ეგეთი სტილის ვიდეო გადაიღე. რაიმე ჩელენჯი რო შემოგთავაზო და ეგ რო გავაკეთოთ. თუ გაქვს რაიმე იდეა. ხო. ბიჭო, მე ჩვენ რო ვიყავით, იყო თოვლი რა. ხო. და სარდაფი არის მათ, ეხლა არ ვიცი თოვლი არის თუ არა უნდა ნახოთ ერთ. სარდაფი არის ყველაზე საინტერესო რაღაც გრიაში მაგ სახლში. პადვალიც აქვს. ხო. ხო, მაგ პადვალში პროსტო თოვლი თუ იქნა ვერ ჩახვალთ რა მორწი რა. შეიძლება გვარი წერია რაღაცა ანუ ძალიან დიდი თოვლი. აი მაგ პადვალში ერთ-ერთი ოთახი არის როგორც ვიცი და მან გაჩერდეს ტიპი ერთი საათი. ოღონდ თქვენ გამოდით. ვერ გაშერდებათ. მანაც გაგვწირა. ყველამ გაგვწირა. აი, გაიხარე, დიდი მადლობა რეზი. დროებით წარმატებები რა. დროებით წარმატებები. გაიხარე. მადლობა. მოკლედ მე მგონი ყველამ გაგვწირა, ხო? ანუ ეხა ბიჭო, რამე ისე რო უქნას, ერთი რო სხვენში გაჩერდეს 15 წუთი, ერთი პადვალში რა. ანუ ძალიან გაგვწირეს ბიჭებმა. ცოტა მაგრამ მადლობა ბიჭებს ჩელენჯისთვის, პასუხისთვის და დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და შევხვდებით უკვე სახლში. აი მოვედით უკვე ლავრენტ ბერიას სახლში, ეხლა ვიმყოფებით ეზოში. სადაც დგას, რა ვიცი, ჟირაფი დგას. ის ვერი ჯორი და იქით ვიღაცა ეს ვერ გავიგე, ოღონდ რა არის. და ნელ-ნელა დავიძრათ რა, გადავიწიოთ წინ და ნახოთ შიგნით რა გველოდება. ისე რას ფიქრობ, ის რა არის? ეგ ხარირები. ხარირები. წავედით, გამოგღევით. დება, ისეთი თოვლი არის. ფეხები მივარდება, ვიფლობით, არა, მაინც მივდივართ ისევ ჩვენი მომავალი გამომწერებისთვის, ხო თეთრო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ამიტომ ძალიან გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო. წავიდეთ. ე კაი ფანარი გამომყევი ეს კიდე რა. ფანარი? იმიტომ გითხარი. ერთი ჩვენ უნდა გვეკეთოს მეთქი. აა, მოიცა, ეს ხო არ შევართოთ ცოტა ხანი. მოვიდეთ აქეთ. ცოტა ხანი ხო არ შევართოთ? ხო, იყო. აბა, აბა, რა აქ. აწი, აბა. რო ავწიო ჩემი კამერა? აწი. მე ხო? ე. შესაძლებელი. არა, დასარჩენად. კარგი ადგილია, საბნები გვაქვს? აი პიზდეც. ამას გადავიღეთ ჩემი ახალია ბრატ მგონი. ავედით რა. შესვლა აღარავის უნდა. ძმა თამარი გდია და სისხლი არის, ხო არ თეთრო, წავედი, გადავიდეთ, ძმა. ანუ ესე იგი ეგრე? უკვე ზადნე ბიჭო. არ რისკავს შამპანიურს არ სვავს ხო თეთრო? წავედი. ბიჭო, მან ჩადიხართ? ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ჩემი დედა, ეს რა არის, ბიჭო? ეს რა არის? რა არის, რა? ა თოვლია შაში. ლუკა რატო დგახარ? ხო, ნეტა რა. ისეთი არაფერი. რაღაცა შანდაა რა თელი გარედან. პირდაპირ ვერ ვნახე, მაგრამ თქვენი არიდან. მოდი აზოს ჩელენჯს დავიწყებ. 15 11 ავი ჯერანი ვითამაშოთ, რომ გაგეთ ის დარჩეს. მოდი იყავი ჯელტმენი რა. მაშინ შემდეგ სახლში როცა წავალ, დრევაზა ჩელენჯი არ დაგვავიწყდება. და შემდეგ სახლში გავაკეთებთ აუცილებლად დრევაზას ჩელენჯს, იმიტომ რომ სარდაფი ისეთი იყო, არაფერი განსაკუთრებული რა. ჯერანი? სამივე? ჯეირანი. წადი. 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 აი, სამი, მე გავიმარჯვებთ. ვაიმე, პირველად გამიხარდა ჯეირანში ესე მოგება, მე მგონი. პირველზე მაკა. ჩვენ. რა თქვი? ხო და ანუ ფლეში რო არ ჩავრთო, არ გამოვრჩდები რა და მაგის გამო მაქვს ფლეში ჩართული. 15 წუთი. 15 წუთი 15 წუთი უნდა გავჩერდეთ აქ. ისა, კაი ხა დავტესტავ ფლეშის გარეშე თუ ჩანვარ რა. ვაფშე არ ჩანვარ ფლეშის გარეშე. აი დავიწყოთ დროის ათვლა, მოდი ტაიმერს დავინიშნავ მაინც. 34 წუთზე უნდა გავიდე რა. ავართოთ დრო. ასეთი სიტუაციაა. პადვალში, რავი, რო შევამოწმეთ, ანუ არაფერი არ იყო რა, საერთოდ. თვის ალბათ იქნება კოჯრის სახლი. და კოჯრის სახლში პადვალი სადაც იქნება, იქ ჩავალთ. ერთი კაცი დარჩება. ეხლა ვარ აივანზე. ბიჭო, მშვენიერი მყუდრო სახლია რა. სამეზობლოა. სამეზობლო არ არის. არავინ შეგაწუხებს. იყიდე გაარემონტებ რა რა. აი გავთიშე ფლეში კიდე. რო ბარემ ჩამithვალოს რა. ჩემი კარგი მოყარე. ვინმე ხარ დამოსული ბიჭო? ბიჭო. აი, ახ, ჩემი. ის ხო იცი რა არის? ჰა? დრემის გაკვეთილები. ნახე, რო ჩამოკრავ. მე ხელი დაიბატო რა. დაფერთხო. რატომღაც სელფს აღარ იღებს ტელეფონი? რის გამო აღარ იღებს? არ ვიცი. მოიცა ვეცდები თავით. всё, გასწორდა. აა ეგ არის რომელშია ეს პიდარასტი? პეტრო! პეტრო! აუ ძმა, ან შედი, ან შედი. ვე. ცოცხალი ხარ? ესე? შეშინება გვინდა და ჩვენი? არა ჩუმად ვიყავი. ავი ჩვენ კიდე შეგავმოწმეთ. კი, ჩაბარდა მე მგონი და შემდეგის თუ შემოვინახავთ დანარჩენს, ხო? დევაზას ჩელენჯს. დევაზას ჩელენჯს შემდეგი სახლში შემოვინახავთ. ძვირფასო მეგობრებო, დასასრულს მივუახლოვდით და ერთი თხოვნა გვექნება თქვენთან. რომ გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ვიდეო, მეტი ასეთი ვიდეოსთვის. გვაქვს კიდე ბევრი სახლი, თვითონ კოჯრის სახლი, ასევე რაღაც 4 სართულიანი კიკეთში გინდ, მარტყოფში, ასევე თბილისშიც მთლიანი კორპუსი დანგრეულია და თან მანდ ხალხი ცხოვრობს, დადიან. ბომჟები, ესე რომ ვთქვათ. ხო, უხეშად რო ვთქვათ და აზოს ჩელენჯი შევასრულეთ. რევაზას ბოდიშს მოვხდით აქედან, მაგრამ შემდეგისთვის სადაც წავალთ, სადაც იქნება სარდაფი, იქ ერთ-ერთი ადამიანი ჩავალ. ისევ ჯეირანის პრინციპით და ისევ იმედი მაქვს, რომ თეთრო წააგებს. თხოვთ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო კიდევ ერთხელ მეტი კარგი ვიდეოებისთვის. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო რევაზას და აზოს, რომ არ დაიზარეს, გვიპასუხეს და გეშინდათ? აუ კი. თან მით უმეტეს გარეთ რო შემოსასვლელში რო სისხლები დავინახეთ და გაწყვეტილი ხამანი და რაღაცა. აი მაგ დროს უკვე ძალიან დავისტრესეთ რა. ძალიან დამძაბა მაგან. ძალიან დამძაბა. ან პირველად ეხლა რო ავიცოდეთ აქაურობა რო შემოვედით, აი ძალიან არ მოველოდი არაფერს რა და ის იყო. მერე ბოლოს უკვე რომ მივეჩვი ეხლა დიდად მეორეზეც აღარ შემეშინდა რა. ხო, თავისთავად და პადვალიც ისეთი არაფერი არ იყო რომ შეგვშინელოდა და ამიტომ ვერ შევასრულეთ რევაზას ჩელენჯი და დანარჩენს კიდე მივხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ჩემი აზრიც გაინტერესებთ. აქვე მინდა გითხრათ, რომ არაფერი დიდად საშიში ამ სახლში არ არის. უბრალოდ პირველი ხაბრის მიღებაა რა. ამ სახლს დიდად საშიში არ არის. ერთს დავამატებ. განსაკუთრებული არაფერი. თალითალი ფანჯრები ერთადერთი სისხლს ნამდვილად არ მოელოდებოდით, გარეთ რო იყო. ხო და ერთი ახალი სისხლია აშკარად და ვიდეოში არ გამოჩნდება ისე დავალებული იქნება, მაგრამ აშკარად ერთი ფიქრი ვიფიქრე, რომ შეიძლება სახლში ვიღაც დაგვხვედროდა, მაგრამ სახლშიც არავინ არ იყო. ხო და მეგობრებო, მე ვარ ოლეგი, ეს არის ნიკა და ჩვენი ფირსტ პერსონი, რა თქმა უნდა, რევაზი. კარგად ბრძანდებოდეთ, სასიამოვნო ყურებას გისურვებთ.